Stumarı ekonomistin nikah şengirdiyam, mogesal mı bit? Mogesal mı bit? Vatun nikah, madluba çart. Mesela Madluba çart tüis. Xeri supreba. Çinasarçino kampanis partnerpshi გვარწმუნებს, რომ ქართული ეკონომიკა არის წარმატებული და ნუ მათ 4 შეხვედრა გამართეთ ჯერჯერობით, არ მახსოვს ზუსტად რომელ მცხეთაში იყო თუ ოზურგეთში, ერთ-ერთ შეხვედრაზე პრემიერ-მინისტრმა თქვა, რომ სამჯერ, მე მგონი, მათი მმართველობის პერიოდში გაიზარდა ქართული ეკონომიკა და 700.000-მა ადამიანმა, ну ესე იგი 12 წლის მანძილზე თავი დააღწია სიღარიბეს. Რამდენად მიესადაგება ეს ყველაფერი რეალობას? Რამდენად რეალურია? Და რამდენად ასე ვთქვათ გრძნობს ამას საქართველოს მოსახლეობა? Я მოახსენებს სამწუხაროდ ციფრები სტატისტიკური რომ შემოაზრულია ზეურიაზე არ არსებობს თუნდაც ის ხამწიაში და პროდუქტის ისეთის და თითქოს და მოსახლეობა კეთილს გამოდაში რაც მომდა არ შეესაბამება სინამდვილეობა და ისიც ას მომს გვიზანეთ ახლა 700.000 ადამიანი ამბობდა თითქოს კიდურში სიხარიბე რა თქმა უნდა ეს თითქოს დაუჯერებელია იმიტომ რომ კარგად ვიცის თითოეულმა საზოგადოების წევრმა თქვა ესე თუ საქართველოში რამე შემოსავლე არსებობს უმეტესი პროცენტი ეს არის ორი მიგრანტების შეიძლება ჩამოსული თანხები თანიათფოთესავზე რომლებიც აქ თავს იჩენენ შიმშილი და დაიწყეს ჩვენ დაახლოებით 10-15 პროცენტი მოსახლეობისა თქვათ ასე რომ ცხოვრობს კარგად მისაცად მაღალი შემოსავალი ბატონო ნიკოლოზ აი კიდე ერთი საკითხი მე რომელზეც მინდოდა და მაინტერესებდა განსაკუთრებით რომ საზოგადოებისთვისაც მოგეყოლათ ეს საკითხი მე წავიკითხე თქვენი სტატია სადაც ესეთი სათაურით თხევადი გაზის ბაზარზე სახეზე ახალი კარტელის ჩამოყალიბების ნიშნები ეს საკითხი მით უფრო საინტერესოა რომ თხევად გაზზე ზოგადად საზოგადოების ის ნაწილი იყენებს ავტომანქანებისთვის რომლებსაც ნაკლებად შემოსავლიანები არიან ხო მათთვის ფუფუნებას წარმოადგენს თქვათ ბენზინზე მანქანის ყოლა და კარგი ცხოვრებისგან არ არის ხო თხევად გაზზე როდესაც გადადიან და აი ამ ნაწილშიც ხო არის აი ეს თქვენ საუბრობთ კარტელის საფრთხეზე სტატიაში არის ეს ახსნილი მაყურებელსაც მე შემიძლია ურჩიო ამ სტატიის საკითხო მაგრამ აი ტელევიზიითაც რომ მოსახლეობას უთხრათ რაზია საუბარი და რა საფრთხეზე საუბრობთ და რამდენად რეალურია ეს ყველაფერი я მოგახსენებთ ეს არის დაახლოებით 20 ივლისის პერიოდი როდესაც უკვე შეინიშნებოდა ოდნავთასების მოტება ჩვენ სასწრაფოდ ინტერნეტზე შეტყობილი და მე უშუალოდ ვიღავ ჩატები უშუალოდ იმზადე ნარსის საგანგებო შეფუნთან და იქ დავთვალე 80 წელზე ქართული გადაიზიდა თუ შეინიშნებოდა გადასვლაში არ იმის თქმა მინდა მოკლედ სადღაც ფაქტორი როგორ ქართული გადავზით საქართველოში და ჩასწორის ეს ტერიტორიაზე ჯონიკიძის პოლიციის აი კიკიტებიან სრაინოში ცენტრალს უნდა და უკანდაბლებას უნდა ვიდან თორმე დღე. ამაში იმ პერიოდში ხელი შეუწყო სამეზოს პროექტებმა მშრომა მანონი გადამსიტებს აჩერებდა და აღმოჩნდა ტერმინალებში და არის რომ მათთვის წვანე გზა თებუნი. გადამდებმა შემდეგ პრობლემა აქვს ამ მასთან დაკავშირებდა ეს რა ფეისტატიაში ახსნილია, ანუ ბიძგი პირველი გაბიძების ბიძგი ვიცა სამაჟო შეფერხება, რომელმაც ხელი შეუწყო ხელოვნური დეფიციტის შექმნას, საწვავს, ხო? აი აქედან მოხდა რომ საწვავი რომელიც კიდევ არის 10 ლარი 20 უცებ გახდა ლარი და 50. აი ეს ფასები ანუ ახლობით რაღაცა ინგლისის პოლოსა. ან დეფიციტი შექმნეს ხელოვნურად, ხო? თუ სწორად ხდები. კი, კი, პირველი დასკვნა არის, რომ აი სამაროს არაკრედიტულარიანობა, თუ არის სპეციალად ინგლისურად მაგას, დეფიციტი 80 რა, და გადამსი დაახლოებით არის ეს თქვა და 1600 ტონამდე. და ლიტრობაში 2 მილიონ ლიტრზე მეტი. ხო, ამის შემდეგ ჩვენ შევისა დავიღებთ რეალური შემოტანი, ანუ შესაძლოა ეს იგი 20 ივლისის პერიოდი ვალდება და 10 ივლისის პერიოდი აღებულია ინფორმაციები. საქართველოში გაზი დიდი რაოდენობით შემოდის კინიქსიდან, აი დღეს რომ კინიქსით შემოვიდა თბილისში გაზი, ეს გაზი გზაში იღებდა 25 დღე.
ანუ სადღაც 50 დღის წინამდელი ბიჭის ფასით არის გადართილი ფული. მოკლედ ჩვენ პრობაში დავადასტურეთ ის, რომ არავითარ შემთხვევაში არ უნდა მოგიწერვეხო ივლისის ბოლოს აგვისტოს დასაწყისში ფასების ასე ნახტომისებური ზრდა. ანუ მოხვანები რეალური კალარია, კომპანია ჩაწერ რეალური, მოვისები რეალური კასტომი გზარაჯდება და ლარი და 5 დღიანი გაზი იყიდებოდა ლარი და 4 დღიანი. დღეს გაზი რომელიც ჩდება ლარი და 5 დღიანი იყიდება სადღაც ლარი და 39 ლარი და 4 დღის ფარგლებში, ხო? დეფიციტია კიდე სპეციალ არის გაზი ბერ გასაბაც საფოსე. ანუ ამ ხელა ფასნამადის შექმნა, სწორედ ეს არის ის ეჭვი, რასაც ჩვენ რომ აქტიურად ბაზარზე ყალიბდება ახალი კარტელი, ხო, სადაც აესწორეთ გაჭირებული ფენას, ხო, ვისაც აღავს გაზზე მანქანებისაც არ შეუღია ბენზინი თან დიზელი თიმოსრომ, აი უკვე იმ ფენასაც მიადგა, თქვათ ასე, ამ საზღვავის კარტელი, ხო, მომადო ჩვენ ხავდა, ხო, კარტელს უჩალებში მოიასწრებს სოკოს დირიჟორს, ნუ ბენზინის და დიზელის ფასების მართვაში ბავშვობა ჩამოყალიბებაში მეჯერი კონკურენციის სააგენტოს მიერ დაჯერებული დამხელებული რომ მამულის კარტელი და გარიგება არსებობს, თუმცა დაჭა ხამ ადმისა შინა. არაშული მონაცემი ჩვენ გაუზარეთ კონკურენციის სააგენტოს, უთხრით რომ შეესწავლოთ ესე და რომ დღე ჩვენ ხედავთ რომ დღევანდელი ამ გაზის ხელოდი გაზის ბაზარზე არსებული სიტუაცია არ შეესაბამება კონკურენციის ჯახსახ პირობებს. ჩვენ ასევე იკვლევაში გამოვიხმარვით და შევისწავლეთ აი სოციალურ ქსელებში განაცხადებული მფლობელების ისა რომ როგორ ასხავენ 50 ლიტრაში როგორ ისხავენ 60 54 ლიტრს საწვავს და გამომდინარე აქედან ეს ახურიცხავი სად ინექება ფასობებზე სამომიცხავი ფაქტორიც საქონელი ესეც ალბათ მოიძებნებენ გამოიწვიონ სპეციალური ორგანოები. ანუ ფაქტორიად ამ წინას საარჩევნო მოხდა ამ ბაზარზე აი კანტელის ჩამოყალიბების ნიშნები და ალბათ თქვათ ისე ჩამოყალიბებული არ ახან ფასირებების დაბლა და არის ესეც სიტუაცია. თუმცა მინდა აღნიშნოთ ჩვენ პირველ წელს მე საამაჟო დავადანაშაულებ არა გამართლა არა გამართლა შოუზე ხელოვნების წესის გამოსავლა ღვადი გაზის ასოციაციის თავმჯდომარე ნიკოლოზ სტომფელიმა რომელსაც ყოველთვის არ შეესაბამება სიმართლეს თუმცა შემდეგ დიან წაგიტხე მეორე ინტერვიუში ხოს სამაჟის პალის არისო და მაშინ უნდა აღვიხსნათ ჩვენ ბატონ ნიკო და ჩვენ განაცხადებთ რომ ისწავლდებით ხო რატომ ხიდა ლარი და თეთრიან გას ლარი და 80 თანიან გასანა სადგურებში ესაც ლარი და 5 ჯდებოდა და ეს დევს გამოქვეყნებული ყველა ბატონიკო ზაი თქვენ ბრძანეთ ორი რაღაც ხო ერთი ეს რომ ლარი და 5-იანი იყიდება დაახლოებით ლარი და 80-ად მაინტერესებს აქ თუ არის ამე ლიმიტი არ შეიძლება მარჟაზე რო თქვა რამდენი პროცენტით შეიძლება თქვა გააძვირო თუ არ ეგეთ შეზღუდვა და მეორე მხრივ როდესაც სახელმწიფო ორგანოებს ეს ინფორმაცია გააცანით რა იყო მათი რეაქცია უბრალოდ მიიღეს ინფორმაცია თუ რამე კმედით ნაბიჯებს დაკვირდნენ რომ გადადგავენ თუ აი როგორი იყო ეს კომუნიკაცია კეთვით საერთოდ საშუალოდ რასაც გადის ბენზინის დროზე მომუშავე ავტომობილის საშუალოდ რასაც თილიფინ გადის 3 ლიტრა გაზი გადის 2 კილომეტრს ხო ამიტომ თუ დავწერთ ძალიან და 90 ან 95 ეს ისეთი ფასია გაზი ხო მეტი რომ ხიდეს ვინ უკვე აზრი არ აქვს ეს შეიძლება ჩასწონ ბენზინი ანუ უკავიათ ზღული ფასი ზღული ფასი რომ სადღაც სხვა 10 ლიტრს საწვავში და უფრო 10 ლიტრს გას ჩასაჯდი 3 ლიტრს აქლიმბეზის ჩასაჯდი 3 ლიტრს გას, ნუ 2-3 ლარი თამაშობდეს გაზის სასაგებ. აი ეს ფასი უკავია, სწორედ ამიტომ ვიძახე, ეს არის კანტელის ჩამოყალიბების ნიშნები. ხა, რა რეაგირება მოხდა ჩვენ ეს მასალომი არის გადავუზო კონკურენციის სააგენტოს საჭიროებული ეს მეტრობელი გულაკეთებული არის, არავინ აღარ მოხმაურებია, მაგრამ შედო რაც შეეხება საწვავის ფასებთან დაკავშირებით, როგორც გაზი ასევე ბენზინის და დიზელის ჩვენ დიდი ხანი ამ კოლეგებს ვაწერთ გამოფერხებული 4 წელს ძალიანმიდის ამ დავიწყედო 93 წლიდან აღსერით ვინ იყო და როგორ ჩამოყალიბდა ვერტირი კარლად ინტეგრირებადი კომპანია ასეთ სოკარბაშელებ ოდი შეიძლება მისი შილობილები ყველაფერი ეს დასრულდა 2011 წელს ანუ სალამ ეს ახალი დაუშვათ ხელისუფლება მოიგდა ხო
აფსეიდ როგორ ხდება ფასანბოფნა აი ამ ლაბირინთებში დიქტატი და თითქოს კონტროლი. მათ შორის ოცნებაც გამბობდა რომ ლარი მიდის. გამოსავალი. აი თქვით გამოსავალი. ხა მარტო კრიტიკა გამოსავალი. მოაყვეთ კი პროექტი. პროექტი გვა გარჩინდება აქციის შემცირება ხა ბევრი ხო აი ფასი აქციზი მაგა შემცირდეს ან გაუქმდეს არ ვამბობ ჩვენ ვართ პროექტი რომელიც ითვალისწინებს ჩანს კონკურენცია შექმნას ამ სექტორში და ვერავითარი კარტელები ვერ შეიქმნება საწვავის ფასი ინტენსივის და დიზელის ჩამოცდება 2 ლარს მე შევახსენებ მოსახლეობას მაშინ როდესაც საწვავის ფასი 3 და 80 კაპიკი გახდა 4-ს უახლოვდებოდა ყოფილი პრემიერ-მინისტრი და ეკონომიკის აი მილევან დავითაშვილი თავშები გაუშვეს აზერბაიჯანში მოსალაპარაკებლად იყო იქ ხელახევარი ჩამობრუნდა თორე 10 თეთრ კიდე მოიმეტა ფასმა ხო დამდევებლებით ხელისუფლებას რა ჩვენ არ ვარ დიდი ორგანიზაცია არასამთავრობო მოვარდა სამი ფინანსები სადაც ბავშვები არის შენობაქ შენ გასწრიმ და ფინანსები ჩვენ აპარს ხო და ველებით აი მოუშენეთ განეხილეთ ხო აი სამ იქნება მოგეწონოთ და დაინერგოს ეს მაგრამ თან ველებით როდესაც არის ისეთი უზარმაზარი კომპანია სახელმწიფო კომპანია სოკაში და სადაც მუშაობს ორი ყოფილი ენერგეტიკის მინისტრი ხო და ამ ხო სხვანაირად უნდა თუ გაწუხებს რა თქმა უნდა სახელმწიფოს ბედი და გაწუხებს საზოგადოების წუხლიდოს საზავზე მაღალია ფასები მოსმენაც არ უნდა არ ვიცი ჩვენ თქვით და დაუბეჭდეთ გამოაქვეყნეთ ტელევიზიაში სოციალურ მედიაზე დაიდო აქ აიქ მაგრამ არაფერი არ არის მისი დაკავშირებით შეჭრილი ბატონო ნიკოლოს აი იქნებ ხა ეს მესმისო ძალიან რთული თემა იქნება ხო როგორ უნდა თქვა აი ეს ჟღერს უკვე ხო ძალიან ისე აი ორლარს ჩამოსდება თქვი რასაც ამბობთ ხო თუ შეიძლება რაღაცა ეს ზოგადად რამდენიმე სიტყვით ხო ხა 5 წუთი გვაქვს დარჩენილი დაახლოებით ზოგადი სურათის ჩვენება როგორ ხედავთ ამას და რა გზებით შეიძლება რომ აი ამხელად ამდენჯერ გაიაფთეს ამდენით გაიაფთეს უბრალოდ ბენზინის ფასი ხო საწოვის ფასი მაყურებელმაც მსაც მოიხსენება ეს არ არის მხოლოდ ის რომ ის მანქანით დადის ის იხდის ხო ეს ყველაფერზე არის მიმული შემდეგ საკვებზე და ყველაფერი მაკედან გამომდინარე ძვირდება ხო და თუ ამის ესეთი დაწევის გზა არსებობს, ხა შეიძლება ბევრმა თქვას, რომ უბრალოდ ამბობთ, ხო? თუ შესაძლებელია ესეთ მოკლე დროში ამაზეც რომ ვისაუბროთ. რა ვიგებით, თავას ვიტყოდო, ჩვენ ვიზახით საოცნებელია შეიძლება სახელმწიფო ერთობი კომპლექსის სააგენტო, რომელიც ამ საკითხებს დაარეგულირებს, ხო? აი თუდაც ერთს გეკეთეთ, აი როდესაც საუბარია აი რუსეთიდან ბენზინის შემოტან აიგზავნა და ვიცით რომ გაკუპებს ტრაქტორი იყო და შემოდის დაწესება ანისე რა შემოს და აიწია საწყობს ფასები და აი როგორი ფასებია რუსეთმა ვისაც აქონდა სახელმწიფო შეგონება გაფორმება არავის შეუწოდია ბენზინის სახელმწიფოთა შორის და სახელმწიფო სააგენტო არსებული და ქონდა სახელმწიფო ქარხანასთან გაფორმება კონტრაქტი არ შეძლებდა ბენზინის მოწყობა. იქ შეიძლება გასების დარეგნება ერთი თუნდაც ეს. ახლა კონკრეტულად რა კონკრეტულად რა პროექტი გვაქვს და რა მინდა შეთავაზოს ჩვენ მაგისგან თავს ვიკავებთ ტელევიზიიდან მე არ გახდეს საჯარო და არ მოხდეს თუ მოსონება და ამის ბლოკირება და ამის კრიტიკა, იმიტომ ეს პროექტი სასარგებლოა ხალხისათვის, ფასი წესები აიაფთება, სასარგებლოა სახელმწიფოსათვის, ბიუჯეტში თანხების შევაჩოვლები როგორ შედიოდა, მაგრამ ცუდია კარტელისტვის და იმპორტიორისათვის, რომ იძულებული გახდებიან ერთმანეთთან იყვნენ კონკურენციაში, ხო? თქვა, თუნდაც თუ დღეს საწვავი ღირს თავშოთ 2.70 თეთრი ბენზინი, ხო, ჩვეულებრივ იგივე კომპანიები ინაწილებენ ტენდერებში სახელმწიფო ორგანიზაციებს და 60-80 თეთრი აფა დაზიანებს საწვავს, ხო? საწვავს 2 ლარად, ლარი და 90-ად. თუ იმ ლარი და 90-ადშიც მოგებას ნახულობენ, აწუაზნებს სახელმწიფო იმის უფლებას, რომ ხელა ფასნამატი კონდეთ და ჩვენ თავიანთი მოსახლეობა დააზავნოთ, ხო, დისტრიბუციას რო რა გამხელა ფასდაკლებათი საწვავზე ხო მიგულია ეს ყველაფერი პირველ თვალს ნებისმიერი პროდუქტი და მსახურება თქვა ეს ხო? ჩემი შეშფოთება და გაზის თემის დაინტერესება გამოიწვია ხოვნემა მსახურების მიმართ სოციალურში და ახლა უკვე საშიშრება გახდა გაზრდებულობა ტაქსით გადაადგილდა ელემენტარულად ხო? ზოგიერთი დისტრიბუციაც არის ერთადაზე ბევრი არა და ამიტომ დავწერ ჩვენ ეს დასკვნებ და ადრე ფონა დადებული აი
ლაბირინთებს ეგორწებოდა ფასის მატება და კიდევ ერთხელ მეორე რამოდენიმეჯერ 2015-ზე ეხლას დააჯარიმა კონფერენციის საგრძნობა და და კარტელია და შეთანხმება, მაგრამ არაფერი ეხთიან ამჯერ იმას, 2015 წელს ყველა შემთხვევაში 51 მილიონი და 170 მილიონი გადაიხადეს და გათვლილია, რომ ჯარიმების თუ დააჯარიმებენ, უნდა გადაიხადონ ამ ხალხიდან უძიათ და ისე ხალხისგან იღებენ მაქსიმუმს ხალხის კისერს. დიდი მადლობა ბატონ ნიკოლოზ ჩართვისთვის, მადლობაც გეტყვის სტუმრობისთვის. მაყურებელს შევახსენებ, ჩვენი სტუმარი იყო ეკონომისტი ბატონი ნიკა შენგელია. Ну, ძალიან საინტერესო იყო, ხა მე აღარც შავეძიე რა ხან ესე იყო ნათქვამი, რომ შეხელი შეეშალოს ამ პროექტს. ასეთი ეკონომიკური საკითხების გადაწყვეტაში მე რამდენადაც გამოვიტანე და სხვა, მათ შორის მნიშვნელოვანი პოლიტიკური მოლაპარაკებები, ხო, ანუ ფასის წარმოქმნისთვის ხშირად საუბრობთ ხოლმე ჩვენ ამ მეთერიდან, რომ იგივე ეკონომიკის გასაღების ხშირად არის სწორ პოლიტიკის წარმოებაში და მათ შორის სწორი ურთიერთობების დალაგებაში იმ ქვეყნებთან, ვისგანაც შენ ყიდულობ ნავთობს, ხო? და ჩვენს რეგიონში ამის ნაკლებობა არ არის, რადგანაც ირანს უნდა შეხვდეთ. ჩვენს ქვეყანაში ზოგადად მაგ თვალსაზრისით, ფასების თვალსაზრისით არის სრული ქაოსი და ასე ვთქვათ, განკითხავი არავინ არის, მონოპოლისტებმა დაღუპეს ეს ქვეყანა, იმიტომ რომ არის სულ რამდენიმე ჯგუფის ხელში ყველაფერი. Ну конкуренция мат мокрес, цхадия, конкурентები მოიშორეს, მოხდა გამსხვირება ბიზნესების და არავინ, თქვა, არაკონტროლებს რას, რა ფასი დაედება. მაგითოა, რომ საქართველო არის აი ამასთან ნათესავი ჩამო. ჯარიმებსაც ხალხისგან იღებენ ისე. აბსოლუტურად. შენ გიძვირებენ ისე, აფთიაქების არ იყოს, ხო, იქაც არ მოქმენ, არ მუშაობს ეს. ეგ არის და იმიტომ ის რომ დააჯარიმეს, იმან მე შენგან ამოიღო, შენ გაგიძვირა და აბა ხა თვითონ წაგებას ხوارცავა. მაგიტოა რომ მათ შორის ეს არის ერთ-ერთი სერიოზული საკითხი და მისახედი საქართველოსია მონოპოლისტების თავგასულობა უნდა დასრულდეს. უნდა გაიაფთეს საკვებს, ხელოვნურად არის ეს ფასები გაზრდილი, საკვები პროდუქტის ფასები, საწვავის ფასებზე ვილაპარაკეთ. საპროცენტო განაკვეთები საბანკო სესხებზე, მედიკამენტების ფასები და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ეს ყველაფერი არის ხალხის მძარცველი, ხელისუფლების მიერ ხელოვნურად აწეული და ეს მდგომარეობა, რა თქმა უნდა, არსებულ ხელისუფლების პირობებში არ შეიძლება და ვერ შეიძლება, იმიტომ რომ ხელისუფლების ინტერესში არის ამ რეალობის შენარჩუნება, ვინაიდან თვითონ დიდრდებიან ამ სხვადასხვა ეს ხა ამ ხრივ სინდისი ამოაჩნდა უცნება. სინდისი კი არა, უფრო აი გონივრულობა იმ ხრივ, რომ აღარც გპირდება ამ მიმართულებით. რა იმ ლარს ხოლასო სააკაშოს რომ იქონდა. და როგორც ახლა ექსპერტმა ახსნა, არსებობს კიდე სადღაც ის ლარი. ის ლარი. საწვავის ფასზე. ხო, ის ლარი. აქციზის ლარი კი არა. აი ის რომელიც შეიძლება დაალაგდეს, მაგრამ ამაზე ბუნებრივია ახლა უცნება ვეღარც გპირდება, ხო, იმიტომ რომ არა, აღარც გპირდება. 12 წელი არ გააკეთა ეს. ეხლა რომ დაგპირდეს, ნუ ცოტა ისა. დაგაღებული ერთი ლარი, რომელიც ნაცების ჯიბეში მიდიოდა. იმის გამო, რომ საწვავი არ გაიაფთა ერთი ლარით, არავის არ ეგონოს, რომ ის ტყუილი აღმოჩნდა. ხო, არა, ის მართალი იყო. ნაცები ასე გამდიდნენ. ჯო, მილიონები იშოვეს, კაცო, ხელისუფლებაში ცალცალი კალოშებით მოსური ხალხი გახდნენ ოფიციალურად მილიარდერები. რანაირად? აი ზუსტად მაგ და კიდე ბევრნაირი მასეთი ლარით. ყველა ბიზნესში რო უკონტროლო ფასებია და ხალხის ძარცვის. ეგ იმიტომ არ გაიაფთა, რომ ის ლარი ჩაიდო ოცნება ჯიბეში. სხვათაშორისა ერთი დეტალი მინდა კიდე უთხრა მაყურებელს, აი ერთი შეხედვით. საქართველოში ბენზინგასამართის სადგურები, აფთიაქები, ბანკის ოფისები, ხო აი ძალიან კარგად არის გარემონტებული და ლამაზი. აი ევროპასაც რო ადარებ ხანდახან აქ უფრო ლამაზია და ეს კაი ცხოვრების გამო კი არ ხდება. ეს ხდება იმიტომ რომ იმხელა მოგების მარჟა. ერთადერთი ექსისტემა მუშაობს. რო ფული სად წაიღონ აღარ იციან. აი აფთიაქ იმ და უკვე აი იმაში გადადიო ხო ფუფუნებაში ხო ხა. მე სინამდვილეში მირჩენია რომ ისეთი მაგარი დიზაინის აფთიაქში არ შევიდე. შევიდა თუნდაც ეს აფსა პერიოდში ხო ჩვეულებრივი აფთიაქი სადაც ნორმალურ საბჭოთა ფაში ვიყიდი იმ ბავშვის თქვათ რაღაცა ტკივილ გამაყუჩებელი თუ სიცხის დამწევს ხო ანუ და აი ეს არის ხო რაღაცა გააპრიალეს, გაგვიფერადეს ესეთი დაწესებულებები, სადაც ხდება ჩვენი გაგავლება და ძარცვა. მაგიტოა რომ არის მიზერული უმცირესობა, რაღაცა 0.1% რომელიც აშენდა. ჩვენ ვიცით ახლა
სახელზაგვარს არ ვიტყვი, კაცი, რომელმაც 3 თუ 4 წელი იყო უმაღლეს პოლიტიკურ თანამდებობაზე და როცავიდა 107 მილიონი ლარი ქონდა უკვე ნაშოვნი. საიდან? აი ეგ აქედან. მაგიტოა ძვირი ყველაფერი ქვეყანაში. მაღაზიაში შეხვალ 100 ლარს დატოვებ, 200 ლარს დატოვებ, სახლში არაფერი არ მიგაქვს. საწვავი კატასტროფულად ძვირია, კომუნალური გადასახადები, მედიკამენტები. აი მაგედან ჩვენი ფურით დიდრდებიან ერთეულები. Ну, სამწუხარო რეალობაში გვიწევს ხოვრება და ამისუთად ამის შეცვლა არის ჩვენი მცდელობა. ხა ჩვენ ნაკლებს დავუბობთ სოციალურ საკითხებზე, იმიტომ რომ თავარი არის, თავარ საკითხებზე ვლაპარაკობთ, მაგრამ ყველას მინდა დავარწმუნო, რომ ეროვნულად განწყობილი ხალხი პარლამენტში და თავრობაში ყველა ამ საკითხებსაც რა თქმა უნდა გაცილებით უკეთესად მოაგვარებს ვიდრე ლიბერასტები, რომლებიც ბავშვების გაყმაზე ხელს აწერს. ძარცვა არ იქნება და რა თქმა უნდა. Ну, დღევანდელი გადაცემა უნდა დავასრულოთ, დღის კომენტარი 4-ის ნახევარზე ამით დასრულებულია. Карга ძანდებოდეთ. Карга ძანდებოდეთ.